Da Ungretis mtavrobam Sakartvelo sheiqvana im kveqnebis siashi romelta mokhalakeebsats shesadzlebloba eknebat drois gansazgruli periodit gamartivebuli tsesit Ungretshi samushao nevarto miiqon. Amis shesakheb Sakartvelosa da Ungretis sagareo sakmeta ministrebis shekhvedraze gaqda tsnobili romelits Budapeshtshi Ilya Darchiashvili samushao vizitis pargleshi shedga. Muharrul Varo, Ungretshi Sagareo Sakmeta Ministris Rangshi, Pirveli Vizitit Vimqopebida Madlobas Vuxti Chems Kollegas, Kultpili Masminzlobistvis, Dhrevandelma Shekhvedram Moksa Shesanishnavi Shesadzlobloba Naqopieri Dialogis Gasagzelebvlat, Da Kidev Tanamshnoloba Svadasva Sferoshi Gankhilvistvis. Muharrul Varo, Sakartvelos Mokhalakeebistvis Dasakmebis Gamartivebuli Mekanizmis Danergva, Ungretis Qvelaze Motkhovnat Sektorebshi Aris Chveni Ormkhrevi Dghisesrigis Ert-Erti Mtavari Tema. Madlobas Vuxti Ungrel Partnyores Mzadqopnistvis, Rom Sakartvelo შევიდეს იმ ქვეყნების სიაში, რომლებიც სარგებლობენ გამარტივებული პროცედურებით. Ეს ჟესტი ჩვენი ქვეყნისადმი უნგრეთის ურყევი მხარდაჭერის კიდევ ერთი მაჩვენებელია. Ვიმედოვნებ, რომ შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებები უახლოეს მომავალში დასრულდება. Ჩვენ ყურადღება გავამახვილეთ ეკონომიკურ განზომილებაზე და მივესალმებით ორმხრივი ვაჭრობის სტაბილურ ზრდას. Მიუხედავად დადებითი ტენდენციისა, ჩემს კოლეგასთან ერთად ვიზიარებთ ხედვას, რომ ჩვენ გვჭირდება სავაჭრო ბრუნვის კიდევ უფრო გაზრდა. Დარწმუნებული ვარ, რომ ერთობლივი ეკონომიკური კომისიის მომავალი სხდომა განიხილავს ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების პერსპექტივებს. Ჩვენ ასევე უდიდეს მნიშვნელობას ვანიჭებთ ტურიზმის ხელშეწყობას და მივესალმებით ქუთაისის აეროპორტიდან კომპანია ვიზიარის მიერ ფრენების ზრდას. Მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ განათლების სფეროში თანამშრომლობა წარმატების ნამდვილი მაგალითია. Ჩვენ უაღრესად ვაფასებთ უნგრეთის მიერ საქართველოს სტუდენტებისთვის სტიპენდიების გამოყოფას და მოუთმენლად ველით ამ მიმართულებით თანამშრომლობის გაძლიერებას. Საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია ჩვენი საუბრის ერთ-ერთ ძირითად საკითხს წარმოადგენდა. საქართველოს ევროპული პერსპექტივის აღიარება ისტორიული ფაქტია, რომლითაც ევროკავშირმა დაადასტურა, რომ საქართველო ევროპული სახელმწიფოა და ის ევროკავშირის წევრი გახდება. ეს არის წლების განმავლობაში მიღწეული პროგრესის, ასევე საქართველოსა და ევროკავშირს შორის დღეს არსებული მაღალი დონის ინტეგრაციის აღიარება. Უნგრეთის მთავრობის გადაწყვეტილებით საქართველო შევიდა იმ ქვეყნების სიაში, საიდანაც საქართველოს მოქალაქეებს შეეძლებათ გარკვეული პროფესიებით განსაზღვრული დროით ჩამოსვლა უნგრეთში და დასაქმება. ასევე მოხარული ვარ, რომ საქართველოსა და უნგრეთს შორის იზრდება სავაჭრო ბრუნვა და მიმდინარე წელს ეს მაჩვენებელი გაურმაგებულია. ძალიან ვაფასებთ საქართველოს პოზიციას მშვიდობისკენ სწრაფვის გამო და ძალიან ვაფასებთ საქართველოს ევროპულ მისწრაფებას და აქვე უნდა ითქვას, რომ სამწუხაროდ ბრიუსელში არც თუ ისე დიდი ხნის წინ მცდარი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, როდესაც საქართველომ არ მიიღო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. ჩემი მოსაზრებით საქართველოსთვის უნდა მიენიჭებინათ კანდიდატის სტატუსი. Მე ვფიქრობ, რომ საქართველომ და საქართველოს მოსახლეობამ დაიმსახურა ეს სტატუსი და გადაწყვეტილება საქართველოსთვის ამ სტატუსის არ მინიჭების შესახებ ეწინააღმდეგება არამარტო უნგრეთს, არამედ მთლიანად ევროკავშირის ინტერესებს და ევროკავშირის გაძლიერების მცდელობას. ეს გადაწყვეტილება ქართველი ერის მიმართ უპატივცემულობას და შესაძლებლობის გაფლანგვას წარმოადგენს.